მწვანე კონცხზე მდებარე სანატორიუმა შუქურამ ფუნქციის გარდა ვიზუალური ხიბლიც დაკარგა. შენობა დიდი ფანჯრებით და შავ ზღვაზე ლამაზი ხედით 19 საუკუნის 60-იან წლებში რუსი გენერლების კუთვნილებაში იყო, თუმცა მოგვიანებით დასასვენებელ ადგილად იქცა. შენობას ძირითადი ფუნქცია ჰქონდა პროფკაშვილის წარმომადგენლების და მისი ოჯახის წევრების მომსახურებოდა. ძირითადად ძველი ევროპული სტილი არის, დაცულია წინა ნაწილი, ხოლო უკანა ნაწილი შემდგომში უკვე სტანდარტული საბჭოური სტილის შენობებია. სხვა სანატორიუმებთან შედარებით შუქურას დიდი და ნათელი ოთახები ჰქონდა. მეორე სართულზე განთავსებული იყო მოსასვენებელი სივრცეები ლამაზი ხედებით. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ოთახი იყო ეს, რომელსაც ცისფერი ოთახი ერქვა. ძირითადად შეხვედრებისთვის იყო ეს ოთახი. ცისფერი ოთახი ერქვა, იმიტომ რომ ეს შეღებილი იყო ცისფრად. ძველი ნახატებიც დარჩენილი არის, თუმცა შემდგომში მას შპალერი გადააკრეს და თავისი მომხიბვლელობა დაკარგა. საბჭოთა კავშირის პერიოდში მთავარ შენობას უკან ორი პატარა დამხმარე ნაგებობა აუშენეს. ეს ადგილი მოსამსახურე პერსონალისთვის იყო განკუთვნილი. მარტივად გადაადგილებისათვის შენობები ერთმანეთს ხიდით დაუკავშირეს. ეს ხიდი არის სწორედ ის ხიდი, რომელიც შენობის ერთ ნაწილს აკავშირებდა მეორე ნაწილთან. ხიდი 60-იან წლებში არის გაკეთებული და სწორედ მოაჯირები საბჭოთა კავშირის დროინდელია. სასახლე, რომელიც ულამაზეს ბუნებაშია ჩაფლული. ეს დასასვენებელი კომპლექსი ნიავია, რომელიც მანამდე გენერალ სელინსკის ეკუთვნოდა. დასასვენებელ სახლს ნიავი იმიტომ უწოდეს, რომ როდესაც ფანჯარას გამოაღებდნენ, ზღვიდან წამოსული ნიავი პირდაპირ აქ მოდიოდა. 20-იან წლებში, რა თქმა უნდა, ზელენსკისაც ჩამოერთვა ეს ქონება, გადავიდა სახელმწიფოს მფლობელობაში და შემდგომში გადაკეთდა დასასვენებელ სახლად. 1990-იან წლებში შენობაში შესახდა აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობა. თანბეჭდავი სასახლე მავრიტანულ, აზიურ სტილშია გადაწყვეტილი. გენერალ საცხოვრებელი ევროპელმა არქიტექტორმა აუშენა. მემატიანეების ცნობით, იმ დროში სასახლე სიდიდითა და უცხო სტილით გამოირჩეოდა. გამორჩეული იყო თაღებით, სვეტებით, ასევე აზიური სტილი დამახასიათებელი თაღებით. ამ შენობას განსაკუთრებული მოხატულობა ჰქონდა, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს გადაღებეს და მთლიანად დაიკარგა. მცირე კვალი აქაც ეტყობა, რომ მოხატულობა განსაკუთრებული იყო. შენობა, ახლა სადაც მიყოფებით, ეკუთვნოდა გენერალ მაიორ პომორსკის. პომორსკი იყო რუსეთ-თურქეთის ომის მონაწილე, რომელსაც ასევე სხვადასხვა წვლილი მიუძღვის საქართველოში განხორციელებულ პროექტებში. კერძოდ, ბათუმის პორტის დაგეგმარებაში მიიღო მონაწილეობა. მე-19 საუკუნის 20-იან წლებში გენერალ პომორსკის ჩამოერთვა. შენობა შინაგან საქმეთა სახალხო კომიტეტს გადასცეს, შემდეგ კი მაშინდელ უშიშროებას. 60-იან წლებში ფუნქციონირება გააგრძელა, როგორც სანატორიუმმა. ეწოდა განთიადი, ხოლო შემდგომში 1980-იან წლებში უკვე მას ეწოდა ცისარტყელა. შენობას ყველაზე მეტ დამსვენებას იღებდა ეს შენობა 1990-იან წლებში. შენობა გადაეცა დევნილებს და აქ ცხოვრობდნენ რამოდენიმე წელი. ამ ეტაპზე შენობა ცარიელია და სავალალო მდგომარეობაში. დასასვენებელი კომპლექსი ესპანელმა არქიტექტორმა დააპროექტა. აღსანიშნავია, რომ ორიგინალური დიზაინის ბუხარი მხოლოდ ერთ ოთახში იდგა, თუმცა მთელ სახლს ათბობდა. ასევე გამორჩეულია იატაკზე დაგებული კერამიკული ფილები ორნამენტებით. განსაკუთრებით საამაყო კი ის არის, რომ ისინი ბათუმში დაამზადეს. ზოგადად გენერლების აქ დასახლებამ არა მარტო სტილი შემოიტანა სამშენებლო კულტურის განვითარების, არამედ აქ შემოვიდა სხვადასხვა კონტინენტებიდან სხვადასხვა სახეობის მცენარეები, რომელიც ზოგიერთ ადგილებში და სანაპიროებთან განსაკუთრებით ირგვებოდა